ევროკავშირთან ოვიზო მიმოსვლის შესაძლებლობის საკითხები დღეს ქორთიარდ მერიოდში განიხილეს. შეხვედრა ფონდღია საზოგადოებას საქართველოს მხარდაჭერით და მშვიდობის დემოკრატიისა და განვითარების კავკასიური ინსტიტუტის ორგანიზებით გაიმართა. დღევანდელ შეხვედრაზე ევროკავშირთან ოვიზო მიმოსვლის შესაძლებლობების გარდა დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების გამოცდილებაც გაიზიარეს. You know that Eastern Partnership was launched and this is extremely important because დღევანდელი შეხვედრის მიზანია განვიხილოთ ის გამოცდილება, რაც დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებში და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში დაგროვდა ვიზის ლიბერალიზაციის კუთხით, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყნებმა უკვე გაიარეს ის გზა, რაც საქართველოს უნდა გაიაროს, ეს არის ევროკავშირთან სავიზო რეჟიმის გაუქმება. ამ ეტაპზე იგეგმება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა ევროკავშირის მხრიდან, რაც გულისხმობს სავარაუდოდ უახლოეს მომავალში სამოქმედო გეგმის გადმოცემა, შესაბამისად ის გამოცდილება, რაც ამ კუთხით დააგროვა და მისი შესრულების, ამ დოკუმენტის შესრულების კუთხით დააგროვა დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებმა და ცენტრალური ევროპის ქვეყნებმა, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ვიზებთან დაკავშირებით საქართველოს და ევროკავშირის შორის ამ ბოლო წელს განმავლობაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. ჩვენ გვაქვს ვიზა ფასილიტაციის შეთანხმება. ახლა ვიმყოფებით დიალოგში ევროკავშირთან. ველოდებით იმას, რომ წლის ბოლოს იქნება საქართველოში ევროკომისიის ვიზიტი, რომლის შედეგად იქნება კონკრეტული სამოქმედო გეგმის წარმოდგენა ჩვენთვის და ამის მერე უკვე საქართველო გადავა იმ რეჟიმში, როდესაც მას მოუწევს აი ამ გეგმის შესრულება, ინტენსიური სამუშაოს ჩატარება.